დიახ, ცხოვრების იმ ეტაპზე მიხვედი, სადაც დროა, რომ შენზე მეტი იფიქრო. დიახ, ცხოვრების იმ ეტაპზე მიხვედი, სადაც დროა, რომ მეტი იცინო. დიახ. ცხოვრების იმ ეტაპზე მიხვედი, სადაც ასკვნი, რომ ეხლა მხოლოდ საკუთარ ინტერესებზე და მიზნებზე უნდა იფიქრო. დიახ. ეხლა ცხოვრების იმ ეტაპზე მიხვედი, როდესაც სარკეში იყურები და საკუთარ თავს ეუბნები, რომ ცხოვრება ხვალიდან კი არა, დღეიდან უნდა დაიწყო. ძალიან ბევრი უნდა იცინო. და შემდეგ სარკის იქიდან მომძირალ ქალს უნდა უთხრა, რომ არა უშავს აქამდე თუ რაღაც რაღაცეები ისე არ გამოვიდა, როგორც შენ გინდოდა. ცხოვრება ჯერ კიდევ წინ გაქვს. გაიღიმე. ბევრი სიყვარული გაარიგე და მადლობა უთხარი ღმერთს ყველა იმ დღისთვის, რაც აქამდე გამოგივლია და კიდევ გაივლი..